გამარჯობა მეგობრებო, მე ვითამაშებ სთინებრეინოტს. გავაგრძელებ ვიდეოს, დღეს იყო აპდეითი და აი ეს 26 გამოვიდა 26. ეს და ამას არ ვიცი რა ქვია. და ესენი რო გითხარით რომ შევავსებთ წინა ვიდეოში. არ ვიცი თუ დავდე თუ არა, მაგრამ სულ ლაქი ბლოქებით მაქვს ეხა გავსებული და ავავსებ ეხა. ვიღაც შემოვიდა გავალ და მეორე ანუ სხვაში შევალ. გავაგრძელებ ვიდეოს. მალე შედი რა. არა, მალე გავხსნი ახლა ამ ვაიცა ჯერ დავიწყებ ნუბობებით, ნუბი ლაქი ბლოკებით. ნუბები რაც არის. აუ, ეს შპიონი რა დავიწყებ რა. არა, ეგ მივყვები ეს. მიდი რა მაგარი რამე მაგარი, მაგარი. აი დავიტოვებ. აბა ასე რა გახსნა ერთდროულად. კარლო, კარლო, კარლო. ეს არ მინდა საერთოდ. მე უყიდიდი. ვა, მაგარია. ეს გავყიდე მე. გავყიდე კი არა, სადღაც შევაბარე და ეს რატო ამოვიდა? მეტი რას ექს? რატო? არ მინდა ეს ნუბობები, რა მაგარი რაღაც. მიდი რა ადმინ ლაქი ბლოქებიო. არ ნახე, არ მინახია. იქ უნდა მოვიდეს. კარლო, რად მინდა? ვაი, ტრალ გამოვიდა. ვაი, ვაი, აუ, აუ, ვერ მომასწარი ტრალ ყიდვა. ამას კარლოს გავყიდე, კარლო ამა მივიდა. ხა მებს გავხსნი. ჰოპ, ჰოპ, ჰოპ. მიდი რა მაგარი რა მაგარი, მაგარი მიდი. აუ. ესენი რად მინდა? მესადე? არა, ამებს გავხსნი. აბა რაები ამომივა მებში? ეს შპიონი რო გოლუბირო და ზებრა ზუბრა ზებრალინი ამომივიდა. ამებს ახლა გავხსნი. მაგარი რაღაცა. აუ, ეს არ მინდა, ვეთ ვერ გაიგებ. ამას დავტოვებ, ერთი დამრჩა. მიდი მაგარი რამე, მაგარი რამე, ის კროკოდილები. ლოს ჩინ. რა წერია? არ გათხოვ. კარგით მეგობრებო, შეხვდებით შემდეგ ვიდეოში.